დღემდე 12-ზე და 15 საათზე. მოსალოდნელი სამთავრობო ცვლილებები უმრავლესობის ხდომა ქართული ოცნების ოფისში. ჩამონგრეული და დატბორილი საცხოვრებელი სახლები თბილისსა და რეგიონებში ზარალს ითვლიან. ხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას რამდენიმე საათი ევროპარლამენტში ჩანიშნულ დებატებამდე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურავთ მოამბეს 3 საათზე ახალ ამბებს მე ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. მოსალოდნელი სამთავრობო ცვლილებები საკითხის შესაძლოა საპარლამენტო უმრავლესობის ხდომაზე განიხილონ. შეხვედრა ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში ამ წუთებში იწყება. ცნობილია, რომ პარტიის ლიდერებთან ერთად პრემიერ-მინისტრიც დაესწრება ხდომას. ქეთი ქაშაკაშვილი ჩაგვერთობა ახლა ღია ეთერში დეტალებით. ქეთი, გისმენთ, რა განცხადებები გაკეთდა იმ დეპუტატების მხრიდან, რომლებიც უკვე მოვიდნენ შეხვედრაზე. ქართული ოცნების დეპუტატები, რომლებიც უკვე მოვიდნენ ქართული ოცნების ოფისში, აცხადებენ, რომ არ ფლობენ ინფორმაციას იმის შესახებ, იქნება თუ არა საკადრო ცვლილებები მთავარი თემა ამ შეხვედრაზე, თუმცა მათი უმრავლესობა ამბობს, რომ ბოლო პროცესებმა აჩვენა, რომ არის პოლიტიკური ცვლილებების დრო, აქვე კატეგორიულად უარყოფენ, რომ ქართულ ოცნებას აქვს რაიმე სახის კრიზისი. ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ და ამაზე ჩვენთან ისაუბრა ნუკრი ქანთარია, რომ დღეს შეხვედრას დაესწრება პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი, ამ შეხვედრაზე უნდა იყოს ასევე პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილის, რაც შეეხება აღმასრულებელ ხელისუფლებას, მხოლოდ დავით სერგეენკო გამოჩნდა ყოველ შემთხვევაში ჟურნალისტებთან ამ დრომდე. სხვა მინისტრთა კაბინეტიდან ჩვენ არავინ დაგვინახავს ქართული ოცნების ოფისში. გავრცელებული ინფორმაციით შეხვედრაზე, რომელიც უკვე წესით უნდა დაიწყოს ქართული ოცნების ოფისში, ჩანიშნული იყო ყოველ შემთხვევაში 3 საათზე. მთავარი თემა, განხილვის მთავარი თემა იქნება სწორედ საკადრო ცვლილებები. ვრცელდება ინფორმაცია, რომ დღეს შესაძლოა თანამდებობა დატოვოს პრემიერ-მინისტრმა და ასევე გავრცელებული ინფორმაციით შესაძლოა თანამდებობა დატოვოს მინისტრთა კაბინეტის რამდენიმე წევრმა, მათ შორის საუბარია იუსტიციის მინისტრზე თეა წულუკიანზე და ასევე დიმიტრი ქუმსიშვილზე. უმრავლესობაში ხშირადაში ყოველთვის ხდება ხოლმე ასეთი შეხვედრა უკვე პარტიის თავმჯდომარესთან ერთად და ფიქრობ, რომ ერთ-ერთი შეხვედრა ეს არის. ფიქრებით მომავლის გეგმებზე სასაუბროთ. ამაზე მეც ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვით. მე ვფიქრობ, რომ ცვლილებები აუცილებელია. თან მთელი რიგი მიმართულებით თვისობრივი ხასიათის ცვლილებები. გაკეთდება ოფიციალური განცხადება და ოფიციალურ განცხადებაში დასახელდება ყველა. მოგახსენებთ, რომ მოვდივარ პირდაპირ კომიტეტის ხდომიდან და ჩემთვის არის ცნობილი ორი საკითხი. პირველი საკითხი ეს არის გაეროს კვლევები, რომელიც მნიშვნელოვანია, მეორე საკითხი ეს არის მიმდინარე სხვადასხვა საკითხები. დანარჩენზე რაზე გვექნება საუბარი ვერ მოგახსოვს. ეს ფორმატი, რომელიც ახლა შედგება უმრავლესობის და მინისტრთა კაბინეტის, პოტენციურად შეიძლება განხილული იყოს ნებისმიერი საკითხი, ნებისმიერი კალიბრის. ამიტომ ბოდის გიხდით, მაგრამ შეხვედრის მერე მრჩევლად თუ გავრცელებული ინფორმაცია დადასტურდება და პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილი დღეს დატოვებს თანამდებობას, მაშინ არსებული მთავრობა ჩაითვლება მოვალეობის შემსრულებლად და უკვე პარლამენტს მოუწევს დაამტკიცოს ახალი მინისტრთა კაბინეტი. პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი არის მესამე პრემიერ-მინისტრი ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში. მადლობა ქეთი, ეს ქეთი ქაშაკაშვილი იყო, რომელმაც დეტალები გაგვაცნო დაგეგმილ შეხვედრასთან დაკავშირებით. სამთავრობო ცვლილებებს ეხმაურებიან დეპუტატები საპარლამენტო უმრავლესობაში არ ადასტურებენ გავრცელებულ ინფორმაციას, თუმცა აცხადებენ, რომ ყველა გადაწყვეტილება, რომელსაც გუნდი მიიღებს, ქვეყანაში სიტუაციის გაუმჯობესებას მოემსახურება. ოპოზიცია კი სამთავრობო ცვლილებების აუცილებლობაზე მიუთითებს. რამდენიმე გვარი ჟღერდება, მე ამ გვართან დაკავშირებით ინფორმაციას ვერ დავადასტურებ, ამ ინფორმაციას მე არ ვფლობ. ცხადია, რომ ამ კონკრეტულ ვითარებაში განსაკუთრებით სამარცხვინოდ გამოიყურება ქალბატონი წულუკიანი, ბატონი კვირიკაშვილის მისვლა მიტინგზე და მისი რაღაც მოწოდებებიც ასევე ცხადყოფს, რომ ისიც შეუფერებელია ამ თანამდებობისთვის საკმაოდ დიდი ხანია. ის რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას უდგას ძალიან მძიმე პოლიტიკური კრიზისი, მე მგონი ნათელია ჩვენი საზოგადოებისთვის. არ ვიცი ეს რითი დამთავრდება, მაგრამ საზოგადოების დაკვეთა, რომ არის ცვლილებები
და ძირფესვიანი ცვლილებები ეს მე მგონი ნათელია. ყველა გადაწყვეტილება, რომელიც იქნება მიღებული ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი გუნდის მიერ დარწმუნებული ვარ, რომ მოემსახურება ზოგადად ქვეყანაში სიტუაციის გაუმჯობესებას. ჯერჯერობით არავითარი გადაწყვეტილება არ არის მიღებული. ზაზე სარალიძე გამოძიებასთან თანამშრომლობას აგრძელებს. გენერალური ინსპექციის დატოვების შემდეგ მან განაცხადა, რომ უწყებამ საქალაქო სასამართლოში მომხდარ ინციდენტზე მოკვლევა დაიწყო, მან კი მათ ყველა მისთვის არსებული ინფორმაცია მიაწოდა. ლიკა ალელიშვილს ჩავრთავთ ახლა ღია ეთერში. ლიკა, გისმენთ. ლიზა, ცოტა ხნის წინ დატოვა ზაზე სარალიძემ და მისმა ადვოკატმა შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის შენობა, როგორც სარალიძემ შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა, მოკვლევა უკვე დაწყებულია, მან მიაწოდა დეტალური ინფორმაცია თუ რა მოხდა თბილისის საქალაქო სასამართლოს სასადილოში, როგორც ზაზა სარალიძე ამბობს, იმ პოლიციელების ინციდენტში მონაწილე პოლიციელების იდენტიფიცირება არის ძალიან მარტივი, რადგან მას აქვს ამ ყოველფრის ამსახველი ვიდეო მასალა. სარალიძე ამბობს, რომ ის გამოძიებასთან თანამშრომლობას გააგრძელებს. Გამოხატავენ მზაობას ამასთან დაკავშირებით, აქ არანაირი ის არ ყოფილა, მე პირადად ვერ დავინახე ვერაფერი საწინააღმდეგო. პირიქით ძალიან მონდომებულები არიან თვითონაც და მივესალმებია ამ ნაბიჯებს. ჩვენ მივაწოდეთ სრული ინფორმაცია მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით. აღწერეთ ის შემთხვევა, რაც განხორციელდა სასამართლოს სასადილოს დარბაზში და რა თქმა უნდა ჩვენ დავინახეთ მზაობა იმისათვის, რომ საქმეს მიეცეს მსვლელობა და მივიღოთ სამართლიანი შედეგი, რაც ჩვენ მოთხოვნასაც წარმოადგენს. როგორც გითხარით, ცოტა ხნის წინ დატოვეს ზაზა სარალიძემ და მისმა ადვოკატმა შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობა, რაც შეეხება საპროტესტო აქციებს. ზაზა სარალიძე ამბობს, რომ ის გამოძიებასთან თანამშრომლობას აგრძელებს და როცა დრო ექნება, სოლიდარობის აქციებს კვლავ შეუერთდება. მადლობა ლიკა, ეს ლიკა ალელიშვილი იყო. პარლამენტის წინ აქციაზე დაკავებული 6 პირის ადმინისტრაციული პროცესი საქალაქო სასამართლოში რამდენიმე წუთში დაიწყება. მათ პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობასა და წვრილმან ხულიგნობაში ედავებიან. რუსთაველის გამზირზე მიმდინარე აქციაზე ასევე საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრი ირაკლი ნადირაძე და მოძრაობა ნუ მომკლავს წევრი ტიტა გედენიძეც დააკავეს. ორივე მათგანი მოგვიანებით ხელწერილი საფუძველზე გაათავისუფლეს. Პოლდუიდექი არაფერს არ ვაშოვებდი. პოლიციელმა თქვა, რომ თითქოს მე გზას ვკეტავდი და თან ვაგინებდი, მას სიტყვის შეურაცხყოფას ვაყენებდი, მაგრამ დაკავების ოკში სხვა რაღაც წერია, თითქოს მე წინააღმდეგობას უწევდი პოლიციას. მე იქ როგორც რიგითი მოქალაქე, როგორც 4 შვილის მამა, ამ აქციებს ვესწრები და სოლიდარობას უცხადებ 7 მოკლულ მამებს და 7 მოკლულ ოჯახებს და როგორც ჩანს ეს იყო რაღაც სადამსჯელო ოპერაცია, იმიტომ რომ ზუსტად ჩემსავით დააკავეს ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი, ჩემი კოლეგა. და ეს იყო ზუსტად პუტინის რუსეთის მეთოდები. დაკავებული არის დაახლოებით 6 პირი, ხოლო 2 პირი ხელწერილი საფუძველზე გათავისუფლებული, ედავებიან 176 მუხლით და 173 მუხლით გათვალისწინებული სამართალდარღვევებს, რაც ჩვენი მხრიდან არ ყოფილა, იმიტომ რომ ჩვენს მხრიდან არ ყოფილა არც წვიმიანი ხულიგნობა და არც პოლიციის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობა. მაგალითად, ტიტა გედენიძეს ედავებიან იმას, რომ საგზაო სავალ ნაწილზე იდგა და ხერხს უშლიდა ავტომატგანების გადაადგილებას და დაკავებული არის ტროტუარზე ქაშვეთის ეკლესიის წინ. რუსთაველის გამზირზე განვითარებულ მოვლენებზე ნაციონალურმა მოძრაობამ ინფორმაცია დიპლომატიურ კორპუსს მიაწოდა. სალომე სამადაშვილის განცხადებით, სამართალდამცველებმა ნიკამელიას დაკავებით პარლამენტის წევრის იმუნიტეტი დაარღვიეს, რის გამოც შინაგან საქმეთა მინისტრი პარლამენტის წინაშე უნდა წარსდგეს და კანონმდებლების შეკითხვებს უპასუხოს. დაირღვა საქართველოს პარლამენტის წევრის იმუნიტეტი, როდესაც მოხდა მისი დაკავება ნების წინააღმდეგ, სურს რომ მოვიდეს პარლამენტში შინაგან საქმეთა მინისტრი და აგვიხსნას რა მოხდა გუშინ და მოვისმინოთ მისგან ახსნა გადმარტება და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, განვიხილავთ იმასაც, რომ შესაბამისი სასამართლო გზით მოხდეს ამაზე რეაგირება. როგორია ვითარება წყნეთი ბეთანიის გზაზე? გუშინდელი ძლიერი წვიმის შედეგად წყნეთი ახალდაბის მონაკვეთზე მიწის მასა ჩამოწვა, თუმცა ეს არ არის ის ნაწილი, სადაც სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს და რომელიც რამდენიმე წლის წინ დაზიანდა. მეწყერის ჩამოწვევის შედეგად სოფელ ახალდაბას წყალმომარაგება შეეზღუდა. დაზიანდა Georgian Water and Power-ის მილი. აღდგენითი სამუშაოები უკვე მიმდინარეობს და მოსახლეობა წყლით სარგებლობას სავარაუდოდ ღამის საათებში შეძლებს. რაც შეეხება წყნეთი ბეთანიის ახალ გზას, ის თვის ბოლოს გაიხსნება. გუშინ ძლიერი წვიმის შედეგად მეწყერი ჩამოწვა აღნიშნულ მონაკვეთზე, რის გამოც დაზიანდა Georgian Water and Power-ის ახალდაბის მაგისტრალური წყალმომარაგების ქსელი.
რის გამოც წყალმომარაგება დროებით შეეზღუდა ახალდაბის მოსახლეობას. სამუშაოები მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება და აღნიშნული მონაკვეთი სრულად შეიცვლება ახლით. როგორც კი დასრულდება სამუშაოები, მაშინვე აღდგება წყალმომარაგება სოფელ ახალდაბის მოსახლეობისათვის. ძლიერი წვიმის შედეგად თბილისში მეტეხის 3 ნომერში საცხოვრებელი სახლის კედელი ჩამოინგრა. შემთხვევა დილის 8 საათზე მოხდა. გრევის შედეგად არავინ დაშავებულა, მხოლოდ ერთი ავტომობილი დაზიანდა, რომელიც ტურისტებს ეკუთვნოდათ. მეზობლების განცხადებით, საცხოვრებელ სახლში უკვე დიდი ხანია არავინ ცხოვრობს და შენობა წლებია ავარიულია. ნახე რომ მართლა ინგრეოდა რა, იმიტომ მირყეოდა უკვე. და მე მეზობლის ბიჭი გამოვიდა, ვთხოვე რომ მეთქვი მანქანის პატრონი იქნებ იპოვო მეთქი როგორ მინდა. სანამ ვიპოვეთ, მართლა ვიპოვეთ, მაგრამ ვეღარ მოვასწარეთ და ჩამოინგრა. შენობა არის მწვავე ავარიული. რამოდენიმე თვის წინ თუ არ ვცდები ეს იყო თებერვალი, ჩვენ მუნიციპალიტეტმა გავაკეთეთ რკინის ჯებირი, რომლითაც დავიცავით უსაფრთხოება ფეხით მოსიარული. სპეციალურ სამსახურები მუშაობენ მე პატრონისთან ერთად, როგორც შენობის ასე მანქანის ფლობელთან და ალბათ უახლოეს ხანებში გვეწოდინება ზარალი. გურჯაანის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელში ძლიერმა წვიმამ გზები დააზიანა. სტიქია იყო ძირკოქში, კოლაქში, ვეჯინში, ბაკურციხეში, კარდენახში, შაშიანსა და კალაურში. სოფელ კალაურში დაიტბორა ვენახებიც. ყველა ამ ადგილზე ტექნიკა მუშაობს და გზის გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. ახალი გაკეთებული მქონდა ოთახი, ისიც გაფუჭდა, დაბლა პადვალი სუსავსია წყლით. ეს სანიაღვრები რო გასაწმენია, მაგიტომ შემოდის წყალი. ძირითადად აგვიდიდა ხევები და შიდა საობნო გზები დაგვიზიანა. გასუფთავებულია და მიმდინარეობს მუშაობა. გახსნილია ის სავარგულებთან მისასვლელი გზები. ძლიერი წვიმის შედეგად რუსთავში რამდენიმე ცენტრალური ქუჩაა დატბორილი, თუმცა ამ დროისთვის საავტომობილო გზებზე შეფერხება აღარ ფიქსირდება. დილიდან მობილიზებულია სამაშველო და მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურები. მთელი ღამის განმავლობაში სანიაღვრე ჭების გაწმენდა მიმდინარეობდა. პრობლემის აღმოსაფრულად დიდი სანიაღვრე ჭების გახსნა მოხდა, რათა წყლის ნაკადის შემცირებულიყო. წყალი მოედინება გომელაურის და მე-19 მიკრორაიონის გვეთაზე არსებული ღია სანიაღვრე არხის საშუალებით და ეს არხი დაკავშირებულია იმ ინფრასტრუქტურასთან, რომელიც მოწყობილია იაღლუჯის ფერდობზე. თავის დროზე არ ვიცი რატომ მოხდა ეს დაპროექტება და ეს პრობლემა რეალურად უკვე 2-3 წელია ქალაქში დადგა და მე ვფიქრობ რომ ის არხი შესაბამისი მიმართულებით არის გადასაყვანი, რომ თავის კალაპოტს დაუბრუნდეს. ზარალს ითვლიან გორში ძლიერი წვიმისა და სეტყვის გამო სოფელ მეჯვრისხევში 12 საცხოვრებელი სახლი დაიტბორა. მოსახლეობის ინფორმაციით წყალი შენობების პირველ სართულსა და სარდაფებში შევიდა. ადგილზე დროულად დაიწყო სამაშველო სამსახურმა წყლის ამოტუმბვითი სამუშაოები. სპეციალური კომისია ზარალს ითვლის. ძლიერი წვიმა იყო ღამით დედაქალაქში, უხმა ნალექმა განსაკუთრებული პრობლემები შექმნა გლდანში, მუხიანსა და დიღომში. სახანძრო სამაშველო სამსახურმა და მერიის სპეციალურმა სამსახურის წარმომადგენლებმა გაწმენდითი სამუშაოების მთელი ღამის განმავლობაში აწარმოებდნენ 153 შეტყობინება შევიდა საგანგებო სიტუაციების სამსახურში. ღამით ვერესხეობის მიმართულებით მოძრაობა შეიზღუდა, თუმცა საბურთაოს ახალ გზაზე გადაადგილება დილიდან აღდგა. ძლიერი წვიმის შედეგად მოქალაქეები არ დაშავებულა. უხმა ნალექმა თბილისის რამდენიმე უბანში განსაკუთრებული პრობლემა შექმნა. ვაკეში ამაშუკელის ქუჩაზე ერთ-ერთი კორპუსის ევაკუაცია გახდა საჭირო. უსაფრთხოების მიზნით კორპუსში მცხოვრებ მოსახლეობას სახლები დაატოვებინეს, რადგან გზის სავალი ნაწილის გარდა შენობის მიწისქვეშა პარკინგიც დაიტბორა. მაშველები მოვიდნენ, პოლიცია გამოგვიყვანეს სახლებიდან და გთხოვეს რომ დაგვეცალა კორპუსი. 13 ივნისს აქ ცხოვრობდი მაშინაც 3 წლის წინ და მაშინაც იყო ეს ღელე ჩამოდიოდა, მაგრამ მსგავსი არაფერი არ მომხდარა. იაღვარი მიემართებოდა საცხოვრებელ კორპუსის სარდაფში, გადაიკეტა წყლის მიმართულება და კორპუსისკენ აღარ მიდის წყალი და ამჟამად მიმდინარეობს სამუშაოები. მაშველების გარდა ადგილზე იმყოფებოდნენ მერიის შესაბამისი სამსახურები. ამაშუკელის ქუჩაზე მისული იყო მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანიც. ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რომ დედაქალაქში ჩამოვიდა ეს მასა და მთელი მძიმე ტექნიკაც და პირადი შემადგენლობაც მობილიზებული. ყველა არსებულ პრობლემულ ლოკაციაზე ინტენსიურად მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ პრობლემა უმოკლეს მოედანში აღმოვხმოთ.
განსაკუთრებით დაიტბორა გლდანში ახმეტელის მეტროს მიმდებარე ტერიტორია. უხვი ნალექის გამოწყალი მიწისქვეშა გადასასვლელში განლაგებულ მაღაზიებში შევარდა. პრობლემები შეიქმნა სარაჯიშვილის მეტროს მიმდებარედაც. პრობლემურ ადგილებზე მაშველები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. ახმეტელის მეტროს მიწისქვეშა გადასასვლელში იყო დაახლოებით წყალი 40 სანტიმეტრამდე. დაიწე დახმარება მოსახლეობას და გამოყვანილი იყვნენ მიწისქვეშა გადასასვლელებიდან. დაშავებული არ არის საბედნიეროდ. აქ მდებარე თითქმის ყველა მაღაზიაში შევიდა წყალი. სამწუხაროდ ძალიან დიდი ნალექი მოვიდა და ვერ მოხერხდა ამ ხელა ნალექის გატარება ამ სტანიაგურის მიერ, თუმცა მერის და საგანგებო სამსახურება იმუშავეს ძალიან ოპერატიულად და ძლიერი წვიმის გამო პრევენციის მიზნით დროებით ჩაიკეტა გმირთა მოედანი თამარაშვილის დამაკავშირებელი ესტაკადა. ძლიერი წვიმის შედეგად, ძლიერი ნალექის შედეგად მოხდა დაგუბება წყლის და შესაბამისად ტრანსპორტის გადაადგილება იყო დროებით შეფერხებული. გარკვეული პრობლემები იყო უნივერსიტეტის ქუჩაზე, სადაც დედაქალაქის მერიც იმყოფებოდა. კახი კალაძის თქმით, უხვი ნალექის დროს სირთულეებს დედაქალაქში სანიაღვრე სისტემის არ არსებობა ან ნაგვით ჩახერგილი კოლექტორები ქმნის. აქ სანიაღვრეები შარშან იქნა გაკეთებული და გამოცვლილი იქნა მთლიანად, ძალიან დიდი უნარიანობა აქვს ამ სანიაღვრეს, თუმცა იმის გამო რომ მცელოფნები ნაგავით ამოივსო, ვერ შეძლო მისი გატარება და მოვახდინეთ ჭის თავების ახდა. ქუჩები დაიტბორა საბურთალოზე ჟვანიას მოედანზეც ძლიერი წვიმის გამო საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში ღამის მონაცემებით სულ 153 შეტყობინება შევიდა. ყველაზე მეტი ზარი გლდანი ნაძალადების რაიონიდან იყო. პრობლემები შეიქმნა დიდუბე ჩუღურეთის, ისანი სამქორისა და ვაკე საბურთალოს რაიონებშიც. წყლის ძლიერმა ნაკადმა გლდანის სოფელი გიორგი წმინდას დამაკავშირებელი გზას დააზიანა. პარკეთილის მიმდებარე ტერიტორიაზე კი გზა რამდენიმე ხის წაქცევის გამო ჩაიხერგა. თუმცა ამ დროისთვის გზები გაწმენდილია, შეფერხებები კი მოხსნელი. ხვალიდან თბილისსა და აღმოსავლეთ საქართველოში გამოიდარებს ასეთია სინოპტიკოსების პროგნოზი. დღეს კი წვიმიანი და გრილი ამინდია მოსალოდნელი. 16 ივნისის ბოლომდე უმეტესად უნალექო ამინდები შენარჩუნდება, შესაძლებელია იყოს მცირე წვიმა ცალკეულ რეგიონებში. დასავლეთ საქართველოში სითბოა მოსალოდნელი. დღეს დასავლეთ საქართველოში კვლავ ინარჩუნებთ უმეტესად უნალექო ამიდს. სამხრეთიდან გავრცელებულმა თბილმა ჰაერის მასებმა პროცესი შესაძლებელია კვლავ გააქტიუროს აღმოსავლეთ რაიონებში და არ გამოვრიცხავთ, რომ ზოგან აღინიშნოს კვლავ ძლიერი წვიმა ასევე დედაქალაქის ცალკეულ უბნებში. ევროპარლამენტი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას მხარდაჭერას უცხადებს და მოუწოდებს რუსეთს პატივისცეს მას და შეასრულოს ნაკისრი ვალდებულებები. ევროპარლამენტი დღეს საქართველოზე დებატებს გამართავს. სიტყვით გამოვა ფედერიკა მოგერინი. რეზოლუცია ომის დასრულებიდან 10 წლის თავს ეძღვნება და მისი სახელწოდებაა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები რუსეთის შეჭრიდან 10 წლის შემდეგ. ევროპარლამენტარები ამბობენ, რომ რეზოლუცია ქართველი ხალხის მიმართ სოლიდარობის გამოხატვას და იმის დადასტურებას ნიშნავს, რომ ევროპარლამენტი ოკუპაციას და მეზობლების მიმართ ძალისმიერი მეთოდების გამოყენებას არ შეეგუება. აგვისტოს ომი იყო ტრაგედია და არის ტრაგედია საქართველოს მოქალაქეებისთვის. ევროპარლამენტარებს გსურს მსოფლიო ყურადღება შევაჩეროთ 2008 წლის ტრაგიკულ დღეებზე. გავიხსენოთ ომი, შევაფასოთ და სწორი დასკვნები გავაკეთოთ. უნდა ვიფიქროთ და ვიმსჯელოთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე. ჩვენ კოლეგებს მემარცხენე ფრთიდან სურდათ სახელწოდების შეცვლა და ტერმინ ოკუპირებული ტერიტორიების განდგომილი რეგიონებით ჩანაცვლება. ევროკომისია იყენებს ამ ტერმინოლოგიას, მაგრამ ევროპარლამენტის წევრთა უმრავლესობამ გადაწყვიტა, რომ გაკეთებულიყო აქცენტი ოკუპირებულ ტერიტორიებზე და არა განდგომილ რეგიონებზე. საქმე გვაქვს რუსეთის მიერ ოკუპირებულ რეგიონებთან. სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი არის საქართველოს განუყოფელი ნაწილი. რუსეთმა უნდა შეასრულოს 2008 წლის გაფორმებული ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები. რუსეთის შეერაღებულმა ძალებმა უნდა დატოვონ საქართველოს ტერიტორია. ეს არის ევროპარლამენტის პოზიცია და მოწოდება. ჩვენ მხარს ვუჭერთ კონფლიქტის მშვიდობიანი გზებით გადაჭრას. ევროპარლამენტი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და არასდროს აღიარებს სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობას. ევროკავშირი აგრძელებს არაღიარების პოლიტიკას და რუსეთს მიღებული გადაწყვეტილების გაუქმებისკენ მოუწოდებს. ამ მოწოდებას თქვენ რეზოლუციაში იხილავთ.
საუკეთესო დროა შევაფასოთ რუსეთის ქმედებები. საუკეთესო დროა რუსეთს ევროპარლამენტიდან უთხრათ, რომ მათი პოლიტიკა, რომელიც ეფუძნება მეზობლების დაშინებას, ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის ხელყოფას, მუდმივი დესტაბილიზაციის შექმნის სურვილს, არის ის, რაც ევროკავშირისთვის უცხოა, მიუღებელი. დავგმეთ 2008 წელს ჩვენს პარტნიორ ქვეყანაში რუსეთის შეჭრა და ვგმობთ ახლაც კრემლის ყველა მოქმედებას, რომელიც ხელს უშლის საქართველოს გამთლიანებას. იყო საქართველო, არის უკრაინა. ბევრჯერ გვითქვამს და უნდა ვთქვათ ახლაც, რომ ვერ შევაფასეთ მაშინ საფრთხეები, ვერ გავაჩერით ოკუპანტი. მიიღეთ ჩვენი მხარდაჭერა და კიდევ ერთხელ ღრმა მწუხარებას გამოვთქვამთ არჩილ ტატუნაშვილის სიცოცხლის ხელყოფის გამო. დებატების დაწყებამდე რამდენიმე საათი რჩება. ევროპარლამენტარები რეზოლუციაში კონკრეტულ შემთხვევებსა და მკვლელობებზე გაამახვილებენ ყურადღებას. ქეთი ქარდავა სტრასბურგიდან ჩაგვერთვება. ევროპარლამენტის პირველი რეზოლუცია, სადაც საუბარი იქნება არჩილ ტატუნაშვილის წამებასა და მკვლელობაზე ოკუპირებულ ტერიტორიაზე. არჩილ ტატუნაშვილის სიცოცხლის ხელყოფაზე და ცხედრის ერთი თვის შემდეგ გადმოცემაზე კომენტარები ჯერ კიდევ მარტში გააკეთეს ბრიუსელში, ევროკომისიაში და ევროპულ საბჭოში. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების შეხვედრების დროს მათ ევროპელ პარტნიორებთან, თუმცა ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც მომხდარი აისახება რეზოლუციაში მიეცემა შეფასება. დეპუტატები ამბობენ, რომ იმ დროს, როდესაც უკვე მზად არის სამედიცინო ექსპერტიზის პასუხი, სადაც არის აღწერილი ის დაზიანებები, რომლებიც აღმოჩნდა ცხედარზე, ასევე მალე იქნება მზად კომპლექსურ კომისიური დასკვნა და პარალელურად კი მზადდება ორი საჩივარი ევროპულ სასამართლოში წარსადგენად. ევროპარლამენტმა უნდა თქვას საკუთარი სიტყვა და მოხდეს იმის კონსტატაცია, რომ ეს არის მიუღებელი და რუსეთმა უნდა პატივისცეს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს, დაიცვას საერთაშორისო სამართლის ნორმები, პრინციპები და ჰუმანიტარული კანონი. მკვლელობები არის მიუღებელი და აღარ უნდა განმეორდეს. ასეთია ევროპარლამენტის სულისკვეთება. ტატუნაშვილის გარდა რეზოლუციაში საუბარი იქნება ოთხოზორიაზე და ბაშარულზე. ამ საკითხზეც არის ხაზგასმა ორ კონტექსტში. ერთი, როგორ კონკრეტულად გვარებიც არის დასახელებული, რომ ეს ოთხოზორია ტატუნაშვილი ბაშარულის მკვლელობები, რომელიც მოხდა ამ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ამ პასუხისმგებლობების, ასე ვთქვათ, კუთხით არის ხაზგასმული. მეორე მხრივ, ასევე ზოგადად ადამიანის უფლებების უხეში დარღვევა, მათ შორის დისკრიმინაციული კუთხით, შეზღუდვა გადაადგილების და ანუ ეს კომპლექსურად არის ორივე კუთხით ნახსენები ეს თემა და ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ის, რომ საქართველოს, ასე ვთქვათ, სამშვიდობო ძალისხმევარი ძალიან დადებითად შეფასებული იმ ახალი ინიციატივების ჭრილში, რომელიც საქართველოს მთავრობამ წარმოადგინა ცოტა ხნის წინ. პარლამენტარები ამბობენ, რომ რეზოლუცია მნიშვნელოვანია იმით, რომ ეს არ არის ერთი კონკრეტული რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის დამოკიდებულება და პოზიცია მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით და საქართველოს ოკუპაციაზე. ეს არის დოკუმენტი, რომელიც არის კონსენსუსის შედეგად მიღებული და ასახულია ყველა პოლიტიკური ჯგუფის პოზიცია. ევროპარლამენტი რეზოლუციას სპეციალურად უძღვნის ომიდან 10 წლის თავს და ამბობს, რომ რუსეთმა აუცილებლად უნდა შეასრულოს ის ვალდებულებები, რომელიც მოსკოვს დაეკისრა 2008 წლის აგვისტოში. მოწოდებები კიდევ ერთხელ არის ყველა იმ საკითხზე, რომელიც კონსტანტირებულია თვითონ პირველ ნაწილში, რომ ყველა ამ შემთხვევაზე იყოს რუსეთის ადეკვატური დამოკიდებულებები, აღარ დაუშვას, ასე ვთქვათ, შეასრულოს ის შეთანხმებები, რომელიც აღებულია საერთაშორისო ფორმატში, დაიცვას საერთაშორისო სამართლის პრინციპები და ნორმები, მათ შორის ტერიტორიული მთლიანობა საქართველოს. ყველა კომპლექსურად, ყველა საკითხია აბსოლუტურად თავმოყრილი. თუნდაც იმ ასე ვთქვათ რეკომენდაციების ნაწილში, რომელიც ასევე იქნება პირველ ნაწილში რეზოლუციის მოხვედრილი. ანუ ყველა საკითხზე არის პირდაპირი კავშირი და პირდაპირი ბმა. ასევე არის მნიშვნელოვანი, რომ არის განაცხადი, რომ მოწოდება ყველა წევრი სახელმწიფოს მიმართ, რომ ესეთი შეფასებები გაკეთეს მათი მხრიდანაც, როგორც ოკუპაციის, ისე ანექსიის მცდელობის და ასე შემდეგ. დებატების დაწყებამდე დღეს სიტყვით გამოვა ევროპარლამენტის წინაშე ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ფედერიკა მოგერინი. ამის შემდეგ ჩვენ უკვე მოვისმენთ პარლამენტარების გამოსვლებს. მოამბის ეთერში ჩვენი ჟურნალისტი ქეთი ქარდავა საუბრობდა. საქართველოს სიღარიბის მაჩვენებელი გაიზარდა ასეთია მოსახლეობის კეთილდღეობის კვლევის შედეგი, რომელიც გაეროს ბავშვთა ფონდმა ჩაატარა. დოკუმენტი 2015-2017 წლებს მოიცავს. გაეროს ექსპერტების შეფასებით მართალია მოსახლეობის შემოსავალები გაზრდილია, თუმცა სამომხმარებლო პროდუქტებზე ფასების მატების გამო სიღარიბის მაჩვენებელი გაუარესდა. კვლევის თანახმად ბავშვების თითქმის 7 და პენსიონერების 4% უკიდურესი სიღარიბის ზღვარს ქვემოთ
ცხოვრობს. ასევე მომატებულია ჯანდაცვაზე გაწეული დანახარჯები, მედიკამენტების შეძენა კი კვლავ რჩება მთავარ გამოწვევად. გაზრდილია იმ ოჯახების რაოდენობაც, რომელიც ეკონომიკურ სირთულეებთან თავის გართმევის მიზნით სარგებლობს ბანკებით და ლომბარდებით. კვლევა 2 წელიწადში ერთხელ ტარდება, გამოიკითხა 4600-ზე მეტი ადამიანი. სიღარიბის მაჩვენებლები ბოლო 2 წლის განმავლობაში არის გაუარესებული, თუმცა მოსახლეობის აღქმა სიღარიბის არის გაუმჯობესებული, ვინაიდანაც მოხდა შემოსავლების რეალური ზრდა. გაიზარდა მოსახლეობის გასავლები იმდენად, რომ გაასწრო შემოსავლებს და ჯამური ბალანსი არის შემცირებული. თუმცა ჯანდაცვის მხრივ 44-დან 22%-მდე შემცირდა იგივე პერიოდში 15-17 წლებში იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებმაც რაიმე მიზეზის გამო, ფინანსური ბარიერის გამო ვერ მიიღეს სამედიცინო დახმარება. შარშან დაწყებული პროგრამა მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობაში ეხლა ივნისში გაფართოვდება, მაშინ ჩაერთვებიან ასაკით პენსიონერები. საქართველოში პარაპლანით მოსარგებლეებისთვის შესაძლოა რეგულაციები დაწესდეს. მცხეთმთიანეთის გუბერნატორის განცხადებით, მთიან რეგიონებში ეს ერთ-ერთი მოთხოვნადი სპორტის სახეობა და ამ კუთხით შესაბამისი ნორმების არარსებობა სხვადასხვა სახის პრობლემებს ქმნის. ლევან ზაუტაშვილის ინფორმაციით, მიმდინარე კვირაში საკითხთან დაკავშირებით სპორტის სამინისტროში შეხვედრაა დაგეგმილი. ინფორმაცია დაადასტურა ministrმაც. რომლებიც არიან კოლუმბიაში მოგახსენოთ, რომ მას შემდეგ ეს ჩვენ მოვიძიეთ ის ქვეყნები, რომლებიც სადაც ეს სპორტის ეს სახეობა არის განვითარებული, ეს არის ძალიან განვითარებული შვეიცარიაში, ავსტრიაში, საფრანგეთში, თურქეთში. ვაწარმოებთ ახლა მათთან მოლაპარაკებებს, მოვიწევთ მათ და ისინი უშუალოდ დაგვეხმარებიან იმაში, როგორ შეიძლება ჩარჩოებში მოვაქციოთ და რეგულირება გავუკეთოთ ფრენებს. სამწუხაროდ დღეს მკაფიო რეგულაციები რეგლამენტთან დაკავშირებით, უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ლიცენზირებასთან დაკავშირებით არ არსებობს. ეს სფერო სასწრაფოდ მოსაწესრიგებელი არის და იმ სტანდარტების გათვალისწინებით, რაც მსოფლიოში, ასე ვთქვათ, დღეს მოქმედებს. ძველი თბილისის რეაბილიტაციის გეგმა ქართულმა ოცნებამ არქიტექტორებს დაგეგმილი საკანონმდებლო ცვლილებები გააცნეს. ქართული ოცნების წევრებმა ბიძინა გეგიძის განცხადებით შესაძლოა გამარტივდეს ნებართვის გაცემა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების აღდგენით სამუშაოებზე. ასევე გამარტივდება მოლაპარაკებები ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობებთან და კონსენსუსის სანაცვლოდ 50%-ზე მეტი მესაკუთრის თანხმობის შემთხვევაში შესაძლო იქნება რეაბილიტაციის დაწყება. დისკუსიაში მონაწილე სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ წარმოდგენილი კანონპროექტის საფრთხეს შეუქმნის ძველი თბილისის ისტორიულ ნაწილს. მერიამ პარლამენტში შემოიტანა საკანონმდებლო ცვლილებების პროექტი, რათა მაქსიმალურად სწრაფ დროში და მაქსიმალურად გამარტივებული წესებით მოხდარიყო ძველი თბილისის რეაბილიტაციის დაწყება. თემა, რომ შესაძლებელია გამარტივებაზე ვისაუბროთ, სანებართვე პროცედურების, ეს არის განხილვის საგანი და ამაზე შეიძლება მსჯელობა, მაგრამ ის ვარიანტი, რომელზედაც დღეს იყო საუბარი, ეს ვარიანტი დააზარალებს თბილისის ისტორიული ნაწილის, როგორც ძეგლის, ასე ვთქვათ, მნიშვნელობას. ტრანსგენდერი პირების საკითხზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები იუსტიციის მინისტრის განცხადებას ეხმაურებიან. მათი თქმით, თეა წულუკიანის მიერ ტელეეთერში გაკეთებული განცხადება შეურაცხყოფელი და ტრანსფობიის წახალისების მცდელობაა. არასამთავრობოებმა მინის ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილება შეახსენეს და განაცხადეს, რომ პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტში სქესის ჩაწერის ცვლილებისთვის ოპერაცია საჭირო არ არის და სამინისტროს ამის დარეგულირება კანონქვემდებარე აქტის გამოცემით შეუძლია. 2017 წლის 6 აპრილის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილების მიხედვით საკმარისი არის ადამიანმა წარადგინოს ცნობა, სადაც იქნება მითითებული, რომ ის არის ტრანსგენდერი ადამიანი და ამის საფუძველზე უნდა მოხდეს მის პირადობაში სქესის აღნიშნული ჩანაწერის ცვლილება. საქართველოს მთავრობა არის ვალდებული გაიზიაროს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ დადგენილი სტანდარტები. კორეის ნახევარკუნძულის ბირთვული განიარაღების შესახებ შეთანხმება ხელმოწერილია დონალდ ტრამპსა და კიმ ჩენ ინის შორის ისტორიული შეხვედრა შედგა. კერძოდ დოკუმენტში საუბარია, რომ ამ ლიდერებმა ამერიკის შეერთებული შტატების ჩრდილოეთ კორეის ახალი ურთიერთობების დამყარების თაობაზე და კორეის ნახევარკუნძულზე მშვიდობის ხანგრძლივად დასამყარებლად ერთმანეთს მოსაზრებები გაუზიარეს. ასევე აღნიშნულია, რომ პრეზიდენტმა ტრამპმა პასუხისმგებლობა აიღო უზრუნველყოს უსაფრთხოების გარანტიების ჩრდილოეთ კორეის დემოკრატიულ რესპუბლიკაში. კიმ ჩენ ინმა კი დაადასტურა მისი
მტკიცე და ურყევი ვალდებულება კორეის ნახევარკუნძულის სრული ბირთვული განიარაღების თაობაზე. So we're signing a very important document. ჩვენ ხელს ვაწერთ ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტს, ყოვლის მომცველ დოკუმენტს. ჩვენთვის ორივესთვის დიდი პატივია მისი ხელმოწერა. დღეს ისტორიული შეხვედრა გქონდა და გადავწყვიტეთ უკან მოვიტოვოთ წარსული. ისტორიულ დოკუმენტს ვაწერთ ხელს. სოფლიო მნიშვნელოვან ცვლილებებს იხილავს. მინდა მადლობა გადაუხადო პრეზიდენტს, რომ ეს შეხვედრა შედგა. და გამოშვების ბოლოს კვლავ საქართველოს უბრუნდებით ოქროს ტალღა 2018-ის დაწყებამდე 2 კვირა რჩება. დაჯილდოების დეტალებზე ორგანიზატორებმა და წინა წლის გამარჯვებულებმა ისაუბრეს. ოქროს ტალღა 2018 წელს 15 მუსიკალურ ნომინაციაში გამარჯვებულებს წარადგენს. წლის მთავარ მუსიკალურ დაჯილდოებას მუსიკალურად ნიკოლოზ რაჭველი ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან და გრემის ორგზის მფლობელი ლიზა ფიშერთან ერთად გააფორმებს. შეგახსენებთ, რომ პროექტი 5 წლის წინ რადიო ჰოლდინგმა ფორტუნამ დააფუძნა. ოქროს ტალღა 2018-ის დაჯილდოების ცერემონია 26 ივნისს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში გაიმართება. საკონცერტო ნაწილის მთავარი სტუმარი იქნება ჩემი ძალიან ძვირფასი მეგობარი და სოფლიოში აღიარებული მომღერალი ლიზა ფიშერი, რომელთან ერთადაც მე სხვადასხვა პროექტში მიმიღია მონაწილეობა, მათ შორის ნიუ-იორკში, რომელთან ერთადაც დიდი ხანია უკვე ცვლით სურვილებს, რომ ერთად ვითანამშრომლოთ. ძალიან მაგარია ზოგადად აი რადიო ჰოლდინგმა რო აიღო თავის თავზე ეს დაჯილდოება, იმიტომ რომ მუსიკოსებისთვის საჭირო იყო აუცილებლად დროული იყო, რომ სტიმული მქონოდათ ყველას იმისთვის რომ ბევრი ემუშავათ. თბილისის მერია არის პროექტის მხარდამჭერი, პარტნიორი, წელს საიუბილეო თარიღს აღნიშნავს პროექტი. ასე რომ ველოდებით ძალიან დიდი ინტერესით, მინდა წარმატებები უსურვო თითოეულ ორგანიზატორს ჰოლდინგს მიულოცო ეს საიუბილეო თარიღი. მომბე 3 საათზე ამით დასრულებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის და ზუსტად 6